თბილისში აშშ-ის სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრი სენატორი სტივ დეინსი ვიზიტის ფარგლებში ასევე შეხვდა სალომე ზურაბიშვილს და ოპოზიციური პარტიის ზოგიერთ ლიდერს. პლატფორმის სახელით შეხვდი სენატორ დეინს, ვინ შეხვდა ოპოზიციას მხოლოდ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოისმინა სწორედ აქაური არა მხოლოდ შიდა საკითხები და კანონების დარღვევის მთელი რიგი, რაც ჩვენ წარმოუდგინეთ, არამედ ასევე სტრატეგიული გამოწვევა, რაც არსებობს ამერიკისთვის ამ რეგიონში და საქართველოში და რომელიც მოითხოვს ამერიკიდან ძალიან დიდ ყურადღებას. ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, რომ ისინი მხარს უჭერენ ქართველი ხალხის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. დემოკრატიული პოლიტიკური ძალების სახელით შეხვედრაზე ვიყავით მე და ნიკა გვარამია. შეხვედრაზე, რომელიც მას ექნება ივანიშვილის რეჟიმის წარმომადგენელთან, ის სწორედ იმ გზავნილს გადასცემს, რომლის მიღებაზეც ივანიშვილმა უარი განაცხადა ელჩის მხრიდან. ფაქტია, რომ ნორმალური ურთიერთობები ყველა სერიოზული საკითხის განხილვა, რომელიც ეხება საქართველოს მის მომავალს, უსაფრთხოებას, სტაბილურობას, რაც ესოდან საშურის საქმეა ჩვენთვისაც და უნდა აწყობდეს ამერიკის შეერთებულ შტატებსაც და ბევრ სხვა ქვეყანას, ვინაიდან საქართველოს საგანგებო გეოპოლიტიკური მნიშვნელობა აქვს ამ პოლიტიკურ რუკაზე მსოფლიოში. გასაკვირველია, საინტერესოა ნებისმიერი ფორმატის განხილვები, მათ შორის თუნდაც სენატორთან, მაგრამ არსებობს გარკვეული საკითხების უშუალებელი სპექტრი, რომელიც იმედია უფრო ფართო ფორმატში იქნება განხილული. ქართულმა ოცნებამ ამერიკის შეერთებულ შტატებთან დაკავშირებით ნაბიჯიც და პოზიციაც კაფიოდ გამოკვეთა. ძალიან კაფიოდ გამოკვეთა. სწორედ ამ კაფიო პოზიციის გამოხატვის შედეგი არის, რომ დღეს პრემიერ-მინისტრთან, საგარეო საქმეთა მინისტრთან და პირველ ვიცე-პრემიერთან შეერთებული შტატების პრეზიდენტის ოფიციალური წარმომადგენელი სენატორი ბრძანდებოდა. ორივე მხარემ შეხვედრის შემდეგ გამოხატა კმაყოფილება